26 ივლისს საღამოს 6 საათზე კოალიცია ქართული ოცნების თერჯოლის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სომერ ნიშნიანიძე ირაკლი კიკვიძე სამართალდამცველებმა პოლიციაში ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დაიბარეს. როგორც დაკავებული სახლობლები ამბობენ, კიკვიძე პოლიციაში გამოცხადდა, თუმცა მას შემდეგ მისი ადგილსამყოფელის დადგენას ოჯახი ვერ ახერხებს. არსებული ინფორმაციით ირაკლი კიკვიძე ქუთაისის პოლიციის მეოთხე განყოფილებაში მიიყვანეს. პოლიციაში მისულ ადვოკატსა და ოჯახის წევრებს დაკავების მიზეზსა და მის ამჟამინდელ ადგილსამყოფელზე ინფორმაციას სამართალდამცველები ამდრომდე არ უმხელენ. დაიბარეს პოლიციაში ვარჯიშიდან პირდაპირ წამოვიდა. ვერსად ვერ გავარკვიეთ რისთვის, რა მოტივით, სად მიყავდათ, რატომ მიყავდათ, ყველა გეუბნებენ, უგეშინია ყველაფერი კარგად იქნებაო. ერთჯერობით არ ვიცით სხვა არაფერი. გადაიყვანეს თბილისში. აქ არის საუბარი ირაკლი კიკვაძეზე, რომელიც არის ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატის ომარ ნიშნიანიძის სიძე, ქალიშვილის ქმარი. რომელიც აიყვანეს, მქონდა ინფორმაცია, რომ აქ იყო, ახლა გითხრეს, რომ თბილისში წაუყვანეთ, არაფერი არ ვიცით, რას აბრალებენ, რა ბრალდება აქვს, რატომ არის დაკავება, ფაქტიურად არის გატაცებული. რომ მოიყვანეთ პოლიციაში, მოწმე იყო თუ ბრალდებული? არ მოიყვანია. მოწმე არ იყო, რა დაკავებული არა. დაბლელოზე გეთქვით, გეთქვით. რომ მოიყვანეს უფრო. როგორც კი მივიღეთ, აი. როგორც კი მოხდეთ და დაიბა. ინფორმაციას აუცილებლად სად არის ამ წუთში? სად იქნება? რა, მიმართეთ პრესა მოინტერესებს ბატონო, შენ კანონი გავადებულეთ ოჯახის წევრებს? არ დაუმალო, არ დაუმალო. არ შეიძლება გადაგაგზავნოთ.